მოგესალმებით, ეთერშია ზასუტივის საინფორმაციო გამოშვება. დღის მთავარსი ახლებს თამარ მოსიავა გაგაცნობთ. Ვაშლიჯვრის ფერდობზე მეწყული პროცესების სპეციალური მონიტორინგის სისტემით გაკონტროლდება. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომაზე განაცხადა, როგორც კალაძემ აღნიშნა, გერმანელი ინჟინერ გეოლოგები მერიას სთავაზობენ მონიტორინგთან ერთად განხორციელდეს გამაგრების და სადრენაჟო სამუშაოები. Კონკრეტული ღონისძიებების შესახებ კი კალაძის ინფორმაციით კვირის ბოლოს გახდება ცნობილი. Მინდა ხაზი გაგუსვა იმას, რომ სიტუაციას ვაკონტროლებ, ყოველდღიურად ვაკვირდებით იქ მიმდინარე მოვლენებს. Მოსახლეობას არანაირი პანიკის საფუძველი არ აქვს. Თუ რაიმე ისეთი თემა იქნება, პირველი ჩვენ ვიქნებით, ვინც სრულყოფილ ინფორმაციას მიაწოდებს მოსახლეობას, განაცხადა კალაძემ. Ჩვენ საქართველოს ბევრი თვალსაზრისით ვეხმარებით, მათ შორის ფინანსურადაც. Ეს ვერ გაგრძელდება, თუ პროგრესი არ იქნება. Ამის შესახებ ამერიკელმა სენატორმა ჯიმ რიშმა ამერიკის ხმის ქართულ რედაქციასთან საუბრისას განაცხადა. Მისი თქმით, ამ ეტაპზე დახმარებების შეწყვეტა მხოლოდ განიხილება, თუმცა ყველას უნდა ჰქონდეს გონებაში, რომ პროგრესი გამოჩნდეს. Სენატორის განცხადებით, ამ ეტაპზე დახმარებების შეწყვეტის კონკრეტულ ვადებზე საუბარი არ მიმდინარეობს. Არ ვფიქრობ იმ ეტაპებზე, რო ვიყოთ, რომ ვადებზე ვისაუბროთ. Ამ ეტაპზე არა, განაცხადა ჯიმ რიშმა. Ამერიკის სენატში დღეს ქართული ოცნების განაჩენი მოისმინეთ. Ამის შესახებ ლელოს ერთ-ერთმა ლიდერმა გრიგოლ გეგელიამ განაცხადა. მისი შეფასებით ქართული ოცნების პოლიტიკა გზას უხსნის რუსეთის გამარჯვებას, საქართველოს როგორც სერიოზული და სტაბილური პარტნიორის იმიჯის საბოლოო დასამარებას და ქართული საკითხის ჩაძირვას მსოფლიო დღის წესრიგიდან. ბატონმა მელიამ დაარღვია გათავისუფლების პირობები, მოიხსნა ელექტრონული სამაჯური. Ამის შესახებ ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილის თანაშემწემ ჯორჯ კენტმა ამერიკის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ევროპისა და რეგიონული უსაფრთხოების საკითხებზე თანამშრომლობის ქვეკომიტეტის სხდომაზე განაცხადა, რითაც უპასუხა სენატორ ჯინ შაჰინის შეკითხვას. სჭირდებოდა თუ არა საქართველოს ხელისუფლებას ოპოზიციის ლიდერის ნიკა მელიას დაპატიმრება და რამდენად მნიშვნელოვანი იქნება მისი გათავისუფლება იმისთვის, რომ ოპოზიცია პარაკებების მაგიდას დაუბრუნდეს. მისი თქმით, პოლიტიკურმა ლიდერებმა უნდა მიაღწიონ შეთანხმებას ქვეყნის გამო, ვინაიდან ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია საქართველოს მომავლისთვის. Მართველი პარტია ქართული ოცნება ატარებს განსაკუთრებულ პასუხისმგებლობას, რომ გამოიყვანოს ქვეყანა კრიზისიდან. ამის შესახებ სენატორმა ჯიმ რიშმა სენატში საქართველოს საკითხის განხილვისას განაცხადა. მისივე თქმით, კონფლიქტი საქართველოს ვნებს და კარს უხსნის მხოლოდ რუსეთს. „მე ვიცი, რომ ჩვენი ელჩი საქართველოში კელი დეგნანი და მისი გუნდი დაუღალავად მუშაობენ, რათა ფასილიტაცია გაუწიონ გამოსავალს, რომელიც მოლაპარაკების გზით იქნება მიღწეული პარტიებს შორის და მოხარული ვარ მათ მიერ გაწეული“, ძალისხმევით აღნიშნა ჯიმ რიშმა. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად საჯარო სკოლებში მასწავლებელთა და ადმინისტრაციული პერსონალის სისტემურ სავალდებულო ტესტირებას აგრძელებს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინფორმაციით, კორონავირუსის გავრცელების რისკის შესამცირებლად თბილისის მეასე საჯარო სკოლაში ტესტირება უკვე მეოთხედ ჩატარდა. როგორც სამინისტრომ განაცხადა, სკოლაში ამ დრომდე ჩატარებული სამი ტესტირებიდან ვირუსის შემთხვევა არ გამოვლენილა, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსწავლეებისათვის და მასწავლებელთა ისათვის უსაფრთხო სასწავლო გარემოა შექმნილი. საჯარო სკოლების მასწავლებელთა და ადმინისტრაციული პერსონალის ტესტირების პროცესი მთელი ქვეყნის მასშტაბით აქტიურად მიმდინარეობს, რასაც სახელმწიფო სრულად უზრუნველყოფს. იმუნოლოგ ალერგოლოგ ბიძინა კულუმბეგოვის განცხადებით საგანგაშო მაჩვენებელია NDI-ის კვლევა, რომლის თანახმად გამოკითხულთა 53% კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინას არ გაიკეთებდა. როგორც კულუმბეგოვმა პალიტრანიუსის გადაცემაში 360 გრადუსი განაცხადა, საჭიროა სახელმწიფო ვაქცინის მნიშვნელობის შესახებ კამპანია აწარმოოს. კულუმბეგოვის თქმით, საქართველოს აქვს ერთადერთი ვაქცინა, ასტრაზენეკა, სამომავლოდ კი შემოვა ფაიზერი, ამიტომ მუდმივად უნდა ტრიალებდეს საინფორმაციო რგოლები, თუ რა ტიპის ვაქცინა ცნობისთვის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული გამოკითხვის თანახმად რესპონდენტთა უმეტესობა კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრას არ ჩაიტარებდა. კითხვაზე გაიკეთებდით, თუ არა კორონავირუსის ვაქცინას აცრას გამოკითხულთა 53% აცხადებს, რომ არ აიცრებოდა, 35% ამბობს, რომ აიცრებოდა, 12%-მა კი არ იცის, აიცრებოდა თუ არა.
ვაქცინების დოზები, რაც ქვეყანამ მიიღო 43000 ასტრაზენეკა და 39250 ფაიზერი, რაც კვირის ბოლომდე გახდება ხელმისაწვდომი მაქსიმალურად ეფექტურად უნდა გამოვიყენოთ. ეს იქნება სიგნალი ჩვენი პარტნიორებისთვის, კოვაქსის პლატფორმისთვის, რომ დამატებითი დოზების მოწოდება შეუფერხებელი იყოს. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნიამ პალიტრანიუსის გადაცემა დღის ნიუსრუმში განაცხადა. მისივე თქმით, ახალციხის საავადმყოფო სექტანის გარდაცვალების შემდეგ ახლა თავიდან უწევთ ძალის მოკრება იმისთვის, რომ სამედიცინო პერსონალსა და მოსახლეობაში ვაქცინაციის პროცესის მიმართ ნდობა დაბრუნდეს. ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, სასჯელ აღსრულების დაწესებულების ექთანს კორონავირუსი ვაქცინაციამდე ჰქონდა. ამის შესახებ მინისტრმა ჟურნალისტებს განუცხადა, აღნიშნულ მედას ტესტი ჩატარებული ჰქონდა ვაქცინაციამდე. ეს მიუთითებს იმას, რომ მას COVID ინფექცია ჰქონდა ვაქცინაციამდე. ჩემთვის ცნობილი არის, რომ მას ჰქონდა გაკეთებული PCR ტესტი და ეს პასუხი მოვიდა 2 დღის შემდეგ. მას შემდეგ, რაც მან ჩაიტარა ვაქცინაცია, ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს მიღებული რეკომენდაცია იმის თაობაზე, რომ ვაქცინაციამდე დაბლუ არის ტესტის ჩატარება და შესაბამისად ჩვენი მედპერსონალი მიყვება იმ დადგენილ სტანდარტებსა და მოთხოვნებს, რომელიც ჩვენ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციიდან გვაქვს. განაცხადა ტიკარაძემ, ცნობისთვის ექთანი ინფექციურ საავადმყოფოშია მოთავსებული, როგორც კლინიკაში განაცხადეს, პაციენტის მდგომარეობა მსუბუქია და მას დაავადებისათვის დამახასიათებელი საერთო სისუსტე აღენიშნება. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით საჯარო დაიცრა. მინისტრმა ასტრაზენეკას ვაქცინა საჩხერის სამედიცინო ცენტრში გაიკეთა. როგორც ეკატერინე ტიკარაძემ ვაქცინაციის შემდეგ განაცხადა, ვაქცინაციის პროცესში სამედიცინო პერსონალის გამჭვირვალე ჩართულობა არის მნიშვნელოვანი. ვაქცინაციის შემდეგ მინისტრი სამედიცინო პერსონალს შეხვდება. ცნობისთვის, ჯანდაცვის მინისტრამდე COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინა საჯაროდ გაიკეთეს საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა და დაავადებათა კონტროლ ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე პაატა იმნაძემ. საქართველოში COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაცია 15 მარტიდან დაიწყო. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ყალბი ოფიციალური დოკუმენტების დამზადება გასაღების ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. როგორც უწყების მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია ნათქვამი, გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა 2 დაინტერესებულ პირს იმერეთის რეგიონში მდებარე ერთ-ერთი სამედიცინო დაწესებულების სახელით შესაბამისი ლაბორატორიული კვლევის გარეშე 200 ლარის სანაცვლოდ დაუმზადა და გადასცა ახალი კორონავირუსის PCR ლაბორატორიული კვლევის უარყოფითი შედეგების ამსახველი დოკუმენტები. გაგრძელდება შესაბამისი ღონისძიებები აღნიშნული დანაშაულის ჩადენაში, შესაძლო თანამონაწილე სხვა პირების დადგენა ხილების მიზნით, განაცხადა საგამოძიებო სამსახურის გამომძიებელმა თეონა დევდარიანმა. საქართველოში ბოლო 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 450 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 278628. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 254 პირი. ბოლო 24 საათში კორონავირუსით გარდაცვალების 8 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 3722 პირი ემსხვერპლა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 450 ახალი შემთხვევიდან თბილისში გამოვლენილია 237 შემთხვევა. აჭარაში 29, იმერეთში 51, ქვემო ქართლში 48, შიდა ქართლში 22, გურიაში 11, სამეგრელო ზემოსვანეთში 34, კახეთში 11, მცხეთა-მთიანეთში 1, სამცხე-ჯავახეთში არც 1, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთში კი 6 შემთხვევა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. სომხეთის პარლამენტმა საომარი მდგომარეობა გააუქმა. ამის შესახებ ინფორმაციას ადგილობრივი მედია ავრცელებს. მათივე ინფორმაციით, პარლამენტმა ოპოზიციური ფრაქციების ნათელი სომხეთის და აყვავებული სომხეთის მიერ წარდგენილი კანონპროექტები დღეს 118 ხმით ერთის საწინააღმდეგო დაამტკიცა. კიდევ ერთმა დეპუტატმა კი თავი შეიკავა: შეგახსენებთ, რომ საომარი მდგომარეობა და საყოველთაო მობილიზაცია სომხეთში 2020 წლის 27 სექტემბერს მთიან ყარაბაღში საომარი მოქმედებების დაწყების დღეს გამოცხადდა. გერმანიაში ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსი 15813 ადამიანს დაუფიქსირდა და საერთო ჯამში ინფიცირებულთა რიცხვმა 2,690,000-ს გადააჭარბა. გერმანიის კანცლერ ანგელა მერკელისა და რეგიონების ხელმძღვანელების გადაწყვეტილებით ქვეყანაში ლოკდაუნის რეჟიმი 18 აპრილამდე განხანგრძლივდება. ამასთან, აღდგომის დღესასწაულის დღეებში, 1 და 5 აპრილის ჩათვლით, ქვეყანაში შეზღუდვები კიდევ უფრო გამკაცრდება. აღნიშნულ პერიოდში დაიხურება ყველა მაღაზია.
Რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა კორონავირუსის საწინააღმდეგო რუსული ვაქცინა გაიკეთა. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ ვაქცინაცია დახურულ კარს მიღმა განხორციელდა. მათ არ დაუკონკრეტებიათ, თუ კონკრეტულად რომელი ვაქცინით აიცრა ვლადიმერ პუტინი. პრეზიდენტის პრესმდივანმა დიმიტრი პესკოვმა განაცხადა, რომ ვაქცინაციის შემდეგ პუტინი თავს კარგად გრძნობს და პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებას ჩვეულ რიტმში აგრძელებს. აღსანიშნავია, რომ რუსეთში ვაქცინაცია ადგილობრივი წარმოების სამი ვაქცინით მიმდინარეობს. აღსანიშნავია, რომ ამ დრომდე პუტინის ვაქცინაციის ამსახველი ფოტომასალა არ გავრცელებულა. ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ და მისი მოკავშირეები ისრაელში გამართულ საპარლამენტო არჩევნებში დამარცხდნენ. BBC-ს ინფორმაციით, ნეთანიაჰუს პარტია ლიკუდი და მისი მოკავშირეები სავარაუდოდ ისრაელის 120 ადგილიან პარლამენტში 52 ან 53 ხმის მოპოვებას შეძლებენ, რაც უმრავლესობის მოსაპოვებლად არ არის საკმარისი. გამოცემა წერს, რომ ქვეყნის ოპოზიციური პარტიები დიდი ალბათობით კოალიციას შექმნასა და უმრავლესობის მოპოვებას შეძლებენ. ოფიციალურ შედეგებს ქვეყნის საარჩევნო კომისია რამდენიმე დღეში გამოაქვეყნებს. ისრაელში ბოლო ორი წლის განმავლობაში საპარლამენტო არჩევნები მეოთხედ ჩატარდა. წინა არჩევნების დროს ბენიამინ ნეთანიაჰუმ პარლამენტში კოალიციის შექმნა შეძლო. გასულ კვირას კორონავირუსით დაინფიცირებულთა რაოდენობის ზრდა დაფიქსირდა, ინფორმაციას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ავრცელებს. მათი თქმით, ბოლო 7 დღის განმავლობაში კორონავირუსით დაინფიცირების შემთხვევები 8%-ით, ხოლო მსხვერპლის რიცხვი 3%-ით გაიზარდა. ორგანიზაციის განცხადებით, უკვე მეოთხე კვირა მსოფლიოში ინფიცირების შემთხვევების მკვეთრი ზრდა აღინიშნება. რაც საყურადღებო ინფორმაციაა, პლატფორმა World Matters-ის ინფორმაციით, ამ დროისთვის მსოფლიოში კორონავირუსის 124.8 მილიონი შემთხვევა ფიქსირდება. ვირუსის 2.7 მილიონი ადამიანი ემსხვერპლა. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. მე კიდროებით გემშვიდობებით ნახვამდის.